მოგვიდა ფიზონზადების მაშინ ეს ფრანგი სპეციალისტი ჩამოვიდა ნიკოლა არ მახსოვს მოკლედ რა მეც არ მახსოვს რაღაც ახალი ხილი იყო ზოგადად ნუ მაშინ რაგბი ცოტა ისეთ გაჭირვებაში იყო არც ბაზები არც ინფრასტრუქტურა ზუსტად ირლანდიის შემდეგ დაიწყო ეს ჟენევა მაშინ გადაწყდა რომ ბაზები უნდა აშენდეს რაღაც უნდა შეიცვალოს და იქამდე ნუ რეალურად არაფერი არ ასეულობდა და პირველი შე რომ მიხვდეთ აი ეს გზა როგორი გავიარე დანო აი ხო აი ეგეც ძალიან საინტერესოა ესეთი ადვილი არ იყო იქამდე მისვლა პირველი ვარჯიში წაგვიყვანეს ლოკომოტივის სტადიონს მესხზე ხო ჩვენთვის იყო მაშინ მე ზუსტად არ მახსოვს მაგრამ რატომ მას მგონია რომ ნათამაშებიც არ ქონდა იქამდე რა ანუ როგორ წესი ჩვენ დინამოზე ვთამაშობდით და ეხლა უცებ შეგვიყვანეს კი ვთამაშობდით იმ სადარეგო მოედანზე მაგრამ სტადიონზე მიგვიყვანეს ვიფიქრეთ რომ ისე ვიქ რაღაცა ხდება და შეგვიყვანეს მთავარ სტადიონზე მთავარ მოედანზე აი გაოცებულები ვართ რომ რა ხდება აქ რა გვინდა რაღაც და ну ეხლა იმედიანაც ვარ თუ რა აუსიო ну აქ ვიწყია ცხოვრება რაღაცა ეხლა რაღაც საინტერესო მოხდება სასწაული ბალახი ესეთ ბალახზე არ მივარჯიშე იქამდე და ну მოკლედ რაღაც სასწაული ხდება всё აქ ეხლა აბა რა ხდება რას ვაკეთებ და ეს ნიკოლა გვეუბნება ну მოდი თო ჯერო გავიყოთო გუნდები გავაკეთე გაკოს შუად შუაში ზუსტად ორი გუნდი გააკეთა და ერთი გუნდი დააყენა ერთ კართან და მეორე გუნდი დააყენა მეორე კართან. ოღონდ ერთი გუნდი თუ მარჯვენა შტანგასთან იდგა, მეორე გუნდი მარცხენა შტანგასთან. მოკლედო, ეხლა იქამდე ირბენთო, სანამ ერთი გუნდიდან ვიღაც არ დაეწევა მეორე ჯგუფის წევრსო, რა. და ეხლა წარმოიდინე 40 კაცი ვართ, აი ძალიან მოტივირებულები, ნაკრებია ის, აი რაღაცა ხო არის, ნაკრებია, აი ყველა მაგარი მონდომებული თან ხალხი გასაშვებია და ყველა აი ვიღაცას რო ისმოდეს აი ცადოს უბრალოდ აი 100 მეტრით 110 მეტრით წინ დააყენოს ვიღაცა და გაიკიდოს და ერთ ახლა სპორტსმენი რო გიდგას და ისიც რო დარბის აი დღე იყო თუ გადავრჩებოდით მართლა არ მეგონა და თან ეს არაერთხელ მოხდა ანუ თუ თავიდან უბრალოდ თავის უბრალო მოგწეს რომ მიდი გაიკიდე დაეციე შემდეგ ახლა ხელი ჩაკიდეთო და ერთად ირბინეთ და მე ვიღაცა ძიმე შევხდა ძალიან და რო გავრბოდი ნელ-ნელა ხო გრძნობდი რომ ძიმდება, გავბივარ და ერთი მესამე წელზე უკვე ისე დამძიმდა რომ მეთქი რა ხდება, რომ მობრუნდი უკვე გათიშულია და ძიმს და სახით მიათრევდი ხო? უკვე მივაძლე და გონზე აღარიყო, ეს ადვარო, ისეთი დაღლი ფერი არის და რაღაცა რა ხდებაო და მომენტი იყო, როდესაც იცი შენის ბლოკები, მაშინ გაკეთე და ზუსტად მაქსიმოსობლიოსთვის ბეტონის ბლოკები ჩამოასხეს 50 კილოგრამიანი და აი ესეთი წვრილი სახელური საიდან გაუკეთეს არ ვიცი და აი საერთოდ მოძებნეს ან როგორ უძლებდა მაგორ 50 კილოს აი როგორ სიმძიმე იყო ესე ცოტა სტრაფად რო აგიხო შეიძლება თითები მოეჭრა რა აი საში ხელს რომ მოკიდებდი აი მაგისტრევა და ამ ნიკოლას მიდგომა ქონდა ისეთი რომ ანუ ყოველთვის გვაჯიბრებდა ერთმანეთს ანუ მანდ არ არსებდა პირველი ხაზი და არ არსებდა ხაზის მოთამაშე თქვათ როგორც სიმათ უჭირდათ ჩვენთან გამკლავება სიწრაფეზე მუშაობაში იგივე ამ სიმძიმეებთან მუშაობაში ჩვენც ისე გვიჭირდა და რაღაც ვარჯიში იყო რომ აი 5 მეტრი უნდა წაგეღო მე და გოდეზე შველიძე ვიყავით წყილში და მე უნდა წამოეღო იმას წამოეღო მე 10 მეტრი წამოეღო წამოეღო 15 და ეს 50 მეტრამდე უნდა ავსულიყავით ისეთი დაღლილი ვიყავი იმ მომენტში რომ აი ცხოვრებაში ერთადერთხელ დავიმართა და აი უკვე არაფერი არ მინდოდა აი იმას ფიქრობდი რომ უბრალოდ აქ ვერ დავტოვებ მეთქი ამ წონას და აი აი ამ სირბილს რომ დავამთავრე ბოლოში მივიტან დავდებ მეთქი ვიტირებ მაგრა და წავალ აი ერთ აი მართლა ეს აზრი მიტრიალებდა რომ უნდა ვიტირო და წავიდე იმიტომ რომ ამის სატანა მეთქი ამდენ ხალხს რაღაცა მოკლედ რა გავიარეთ აი ძალიან ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ ამ ყველაფერში ბევრი ვიშრომე და რეალურად ჩვენი ყველაზე დიდი პლუსი ეს იყო ისე იქ რა ანუ შეიძლება ისე ჩვენ არ ვიყავით ტექნიკურად, ტაქტიკურად, სხვაებზე ძლიერები, მაგრამ ანუ ფიზიკურად იმდა კარგად ვიყავით მზად, რომ შეგვეძლო რომ ეს გაგვეწია ეს კონკურენცია გუნდებისთვის.